Salome, ქართული მარშის წარმოადგენლებმა ცოცხლის ხნის წინ დატოვეს დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი, მანამდე წასვლამდე კი მათ მაინც მოახერხეს თრონის აშვება, თუმცა ეს მოხდა სამონასტრო კომპლექსიდან დაახლოებით 500 მეტრის დაშორებით. მანამდე კი მათ ჰქონდათ დაპირისპირება მესაზღვრეებთან, რა დროსაც ქართული მარშის წარმოადგენლებმა მათ პოლიტიკურად ანგაჟირებულები უწოდეს და სთხოვდნენ, რომ მიეცათ უფლება, მიცემოდათ უფლება, რომ დრონი აეშვათ და პირდაპირ ეთერში ენახებინათ საქართველოს მოქალაქეებისთვის, თუ რა ვითარება იყო დავით გარეჯის კომპლექსის ტერიტორიაზე. მათ სურდათ, რომ დაეფიქსირებინათ დრონის მეშვეობით აზერბაიჯანელი მესაზღვრეები, თუმცა მათ ეს ვერ გამოუვიდათ. არ უნდა ხელისუფლებას, რომ ხალხმა ნახოს, რომ ამ ხელისუფლების ხელში როგორ იკარგება ყოველდღიურად დავით გარეჯი. აი ეს არის რეალობა. ასეთი მესაზღვრე არ არის პოლიტიკურად ანგაჟირებული. მე ვამბობ სამინისტროს, არ ვაპარაკო პერსონებზე. პერსონებზე არ ვსაუბრობ. არც სამინისტრო არ არის მერწმუნეთ რა. იცი რამდენი ხანია გოჩა ხელისუფლებაში ვიყავი და კარგად ვიცი. ბევრი ისეთი რამე, რაც შეიძლება თქვენ როგორ მოგზანდით ხელისუფლებაში და სადაც იყავით, მე ხო არ გეუბნებით მაგას. როგორ მოგზანდი აბა? პოლიტიკიდან მოგზანდი, როგორ მოგზანდი? აბა პოლიტიკა, აბა აჯანყები შაკაშვილი მოვიდა და რევოლუცია. ვიციო და შენზე მეტი ვიცი. არა, შენზე მეტი არა. ვიცი ის, რაც შეიძლება შენ არიც. რამნიშნულობა აქვს რომელი პარტიის წარმოადგენელი? არა, მე ვარ საქართველოს წარმოადგენელი. მესაზღვრეება მოგიწოდეს. მიგითითეს, რომ ირღვევა კანონი. არ შეიძლება სახელმწიფო უსაფრთხოები და გამომდინარე. ჩვენ ვითხოვთ, რომ დავდგეთ ისეთ ადგილას, საიდანაც დასაშვებია დრონით მაუწყებლობა ინფორმაციის გადაცემა მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველი არც იცის აქ რა ხდება, ფიზიკურად თვალით არ უნახავს და გვინდა რომ ვაჩვენოთ, მაგრამ როგორც ხედავდით, რამოდენიმე ადამიანთან ხორციელდება მუდმივად ზარები და განცხადებების ფორმატიც ძაფდება იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ ამბობენ რომ 500 მეტრში შეიძლება დგომა, მე ვიღაცა აიძახის 15 კილომეტრიანია სასაზღვრო ზონა. ქართული მარშის წარმომადგენლებმა, როგორც ყველა გითხარეს, ცუ ცოტა ხნის წინ დატოვეს დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი და ისინი თბილისისკენ გაიმართნენ, სადაც 2 საათზე პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან დაგეგმილი აქვთ აქცია.